საერთოდ მეყნოსოთ აქვეითებული მაქვს, მაგრამ სავარაუდოდ გვერდით ვინც მიზის, იგი ყარ. ნაგეისა 900 წამად რა მოიგო? ან წინ აგერეს. მე მგონი წინ, იმიტომ რომ სანამ მოვიდო და უკვე იდგა სულ. ეს სანამ მოვიდო და მანამდე იდგა. იდგა უკვე. აი მეც ვდახვა. რაღაცა ფილმის გვირებს გვანან ისინი. გითხარ მე შენ კორეული დრამებიდან გადმოვარდნებს დორამა? დორამა. მისვინე ქალბატონამდე და ჩემი თმიანი ბუბკა არაფერ მოგწ. ლაუკოლა. მეგობრებო, ჩვენ ახლა ჩავჯექით უკვე მატარებელში, რომელიც მიდის ვარენაზე და იქიდან უნდა ვიაროთ უკვე ვილებზე, მაგრამ ესე გვითხრეს, რომ მე სადაც მინდა წასვლა, ვილა ბალბიანელოზე, სადაც Star Wars გადაიღეს, ვარსკვლავური ომები, დაკეტილიაო, მაგრამ ჩვენ არ ვენდობით ხალხს, ამიტომ ნახოთ, გავიკითხავთ და იმის მიხედვით იმედია ღია დაგხვდება, ხო? იმედია, ხო, თუ არა და მე გადავიდეთ თუ არა და სხვა ბელაჯიოზე ნახავთ, კი, თუ არა და ბელაჯიოზე გადავალთ, სხვა დილებსაც ნახავთ. გონდიაჯო. რატო და მშვიდობე ხახსახა და მაცადა ლაპარაკე ჯერ, არა? ხო, რა ვახართ სხვა. გოგო, გამომხედე აქ. ვასე მგონია სარფში ვიდი. ეს ღარბისად გონდა. ეხლა გავდივართ რიკოთის გვირაბს. ხო. აი ვივარ. თუ გავიხედავთ ხელ მარცხნივ გადაიშლება სარფის მიმდებარე ტერიტორია. რიკოთიდან სარფზე აღმოჩნდით. ხო, ახლა ჯერჯერობით სიმართლე გითხრა ტბით და მთით ვერ მოვიხიბლე. აი ვილებზე რომ ავალთ, მაშინ იქნება ძალიან საინტერესო და შთამბეჭდავი. ამას კომუნისტური წყობის დროს რომ იყო ისინი რა ქვია ფაბრიკა ქარხნების დირექტორები გაზ 24-ში რომ შემოდებდნენ ასე ხელს. ისი აქ ხელში. შემოდებული დირექტორი კაცი იყო ეგ ეთყობა თავის დროს, ახლა პენსიონერი იქნება. ეხლა შენ მე მითხარი როგორ ჩანვარ? მოწრილი ხო არ მაქვს თავპირი? არა. ხო. всё? აი რამ თქვა ეხლა ცოტა მწვენია გოგო. მეგობრებო, ჩამოვედით კომოს ტბაზე. ეს სილამაზე გადაიშალა ჩვენ თვალწინ, ჯერჯერობით, მაგრამ ძალიან ბევრი საინტერესო ადგილი უნდა მოვინახულოთ. ამიტომ დარჩით არხზე და ჩემ ორ subscribers ვთხოვ რომ გადააზიაროთ რომ კიდევ ბევრმა დამასუბსკრაიბოს. What the dog doing? კარგი, მოკლედ მოვედით ახლა ჩვენ ვილა ჩიპრესიზე ვართ, ხო? ჩიპრესიზე მოვედით. ბრძანიჩი მომდა. ვილა ჩიპრესიზე ვართ, მოსულები. და ახლა გაჩვენებთ ძალიან ლამაზ ჩიხს და ჩიხი რატომ არის ლამაზი, ახლავე შეეტყობთ. უბრალოდ შეხედეთ რა ლამაზი არის. ეს არის ვილა ჩიპრესის და ამავდროულად სასტუმროს ეზო, ოღონდ ეს მხოლოდ არ არის, იქ ძალიან დიდი ეზო არის, ასევე ჩავალთ აი იქეთ ამ მხარეს. დედა, აქეთ ვარ. აქ შეგიძლიათ გადაიღოთ ძალიან ლამაზი ფოტოები ხედზე, მოსვლები არიან ძალიან ლამაზი გოგოები. მეც გადავიღებ რამოდენიმე ფოტოს, მაგრამ ფოტასებით ვარ ამ ეტაპზე. ვერ ვივლი მაღალქუსლიანებით. ფოტოებსა შემოთავაზეთ. ფული გამოწვევის წინაშე დავდექით. და ჩემ იმიტომ რომ ანუ ადგილი არის როგორი იცით? ძალიან
ძალიან აბურდული და არეული. ვერ მივაგენით ვერაფერს. მე წყვილებს ჩავეჭერით შემთხვევით. წყვილებს ჩავეჭერით. ჭუჭუკობი. ხო. ჩავდივართ ახლა დაბლა. და ესეთი ვიწრო გზები არის. ბოდიში ფოტოზე გამომედით შემთხვევით. ხო. ჩავდივართ ესეთი ვიწრო გზები, დედაჩემი მომყვება უკან აკიდებული აქ ჩემი ბარგი ბარხა ვეუბნები. აი, ყველაზე ჯიუტი ადამიანი არის, ვინც კი ოდესმე მინახავს. იმიტომ რომ მთელი გზა ვეუბნები, მომეცი ეს ჩანთა, წამოვიღებ, ცოდო ხარ, არა. პასუხი არის არა. სანამ ჩავალთ და ასე რატო იღეთ და მოსახვევში ასე იღებს. ხო. ესე იგი, ესე ჩავდივართ პატარ-პატარა ვიწრო პერევალებით და დედაჩემი მოსახვევში ხა დააკვირდებით რომ ესე იღებს. ესე იღებს, აი ესე იღებს. კარგი, ჩავედით ქვემოთ, აი როგორი წყალი არის, იცი გაახედა იქეთ ამ მხარეს? აი ისე ბრჭყვიალებს, ხო, ტბა, ისე ბრჭყვიალებს, როგორც აი დაედიტებულ ფოტოებში. ამას დედა ჩანვარ საერთოდ კამერაში. დაედიტება არ ჭირდება. ვერაფხი გავს ვერავინ. წავედით. ოპა, ნახე რა ლამაზია. ეთი შენ თავზე გადამაღებინა ახლა. ნახეთ ვინ. ოპ. ნახეთ რა სილამაზეა. მგონი გასასვლელი არ არისა დავიწყე. ცუდათა. მოკლედ ამ ადგილს ეძახიან 64-ის კარიბჭეს. გამოირჩევა თავისი იდეალური სილამაზით, იმიტომ რომ ყველა პინტერესტის ფოტო რაც კი გინახავთ ამ ადგილას გადაღებული, ყველა არის, ანუ თითქმის უეფექტოები, იმიტომ რომ აქ ისეთი ფერებია, მეგობრებო, გადავირია, რასაც ქვია, ნახეთ. აქ ჩადიან, იღებენ ფოტოებს, პოზირებენ და მე სიმწრით ვიღებ ყველაფერს, იმიტომ რომ ჩემი კამერამენი არის დედაჩემი. ფოტოც ვერ გადავიღე ნორმალურად და ვიდეოც ეხა შტატივზე დევს და ესე მოპარაკობ, მაგრამ არა უშავს. რაღაცა იქნება. მოკლედ მეგობრებო, დედაჩემს ჯერჯერობით არცალია ჩვენთვის, მაგრამ მე გეტყვით, რომ ძალიან დამღლელი დღე იყო. კადრებს რაც შეეხება, უმეტესწილად გამოვიდა ისეთი კადრები, სადაც დიდად ვერ ვსაუბრობ, იმიტომ რომ იმდენი რიგი არის და იმდენი ხალხია, რომ ფიზიკურად არ გაქვს მაგის საშუალება, რომ დადგე და ვლოგი გადაიღო. ამიტომ ვლოგერებიც ძირითადად ვისაც შევატყო ახლა ესე გადაღების მხრივ არ გამოირჩევიან და საუბრის მხრივ პარალელურად უბრალოდ იღებენ ვიდეოებს და სავარაუდოდ შემდეგ ხმებსადებენ ზემოდან. წამოვედით ვილა მონასტეროზე, ოღონდ თქვენ გონიათ რომ შორს იყო, გვერდითაც ჩიხში გადმოვედით, იმიტომ რომ დრო იმდენად არ გვყოფნის ფიზიკურად ვერ მოასწრებთ კომოზე ყველა ვილის დათვალიერებას, თუ აქვე არ რჩებით, ან მილანში მაგალითად. ყველა დიდი დრო იხარჯება მაგალითად გზაში. ამიტომ რასაც მოვასწრებთ, რასაც შევძლებთ და გათვალიერებინებთ, ეს გარემოც, რა თქმა უნდა, ულამაზესი არის. ყველაზე მეტად მომწონს ეს ხედები. ყველა კუთხე კუნჭული არის ლამაზი, თუ იმ შენობას არ ჩავთვლით, მაგრამ მე მაგას ჩამობეფარები როგორმე. და შეგიძლიათ ახლა მოდი. კამერამენი დედაჩემია, როგორც გითხარით, თუ არ მithქვამს, ახლა გაიგებთ. აი ქვემოთ შეიძლება კიდევ ჩასვლა. აი აქეთ ნუ გეშინიათ არ გადავარდე. აქეთ მხარეს. იქაც ფოტოებს იღებენ. შეგიძლიათ ასევე გადაიხადოთ 200 евро და იქირავოთ მთელი იახტა, კატერი, იახტას ვინ მოგცემს კატერი და მოიაროთ მთელი ვილები, მაგრამ 200 евро რომ გადაიხადო, ანუ ნახეთ, ჩემთვის მაგალითად აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ერთი დღით როცა ხარ კომოზე ჩამოსული,
დრო ფიზიკურად მაინც არ გეყოფა. აზრი არ აქვს. ამიტომ რომელი ვილებიც ახლოს არის ერთმანეთთან, ისინი უნდა დაათვალიეროთ. ბალბიანელოს რაც შეეხება, სადაც Star Wars-ი გადაიღეს, ფიზიკურად ვერ მივდივართ, იმიტომ რომ დრო კი არა, დაკეტილი არის ვილა. ასე რომ მოგვიწევს ბეთთან შეგუება. წავედით ახლა. Cai, Oggi, fermata nelle stazioni di Caravaggio, Caprato, Patrio, Crema. მეგობრებო, ჩვენ მივდივართ ახლა კრემაზე, სადაც არის გადაღებული Call Me By Your Name ფილმი, ვინმაც იცით. და მოვინახულებთ ადგილებს, რომლებიც ფილმშიც ჩანს. დედაჩემს მაგალითად დანახი არ აქვს ეს ფილმი. და მეთანხმებით ვინმაც იცით, რომ ძალიან კარგი ფილმი არის. და ნახოთ როგორ მოგვეწონება. ლაივში ვიხილავ იმ ადგილებს, სადაც ფილმი არის გადაღებული. მეგობრებო, ჩამოვედით კრემას სადგურზე და სწორედ ეს სადგური არის ის, როდესაც ოლივერი და ელიო ემშვიდობებიან ერთმანეთს და მატარებელი მიდის და შემდეგ იწყება ძალიან სევდიანი მომენტები. ეხლა კი გადავინაცვლებთ ჩვენს ქალაქის ცენტრში, სადაც ვნახავთ სხვადასხვა ტერიტორიებს ფილმიდან. გამოვით. ეხლა შემოვედით მაღაზიაში რომ ვიყიდო წიგნი Call Me By Your Name-ის. მაგრამ ესეთი ვიზუალით აქვს მხოლოდ ის არ არის მეორე მე რომელიც მინდა. ხო და ნახოთ ახლა თუ ვიპოვით. დედაჩემს არ აინტერესებს. გამამი გულ. წიგნი ვიყიდეთ. გაჩვენეთ ცოტა ხანში და ახლა მივდივართ ცენტრალურ მხარეს. ცენტრი არის რა, იქ დუომო. ხო და უნდა ვნახოთ საინფორმაციო ცენტრი, სადაც დაგვაკვალიანებენ და მოგვცემენ რუკას. რომელ ადგილებს უნდა ვესტუმროთ და ძალიან საყვარელი ხალხი არის ხოლმე. დედაჩემს ძალიან მოეწონა მაგალითად ეს ქალაქი ძალიან საყვარელი არის. აბა რა ვიცი, რა ვილაპარა ძალიან მოხიბლული ვარ ამ პატარა ლამაზი ქალაქით. პატარა პროვინციული, ნახე რა ლამაზია ტასო. ულამაზეს. თითქოს სადგურზე რომ ჩამოდიხარ, რაღაცა მივარდნილი სოფელი არის. ცოტა არ იყო შემეშინდა. მაგრამ აი ცენტრისკენ რომ გამოვედი ულამაზესია. არ მინდა, მაქვს. ხო, აი ნახე რა ლამაზია ცენტრი ტასო. და საკმაოდ ბრენდული და გემოვნებიანი მაღაზიები. აი ნახე. არა, გამორიცხული აქ მარტენსები რომ იპოვა. მეგობრებო, მოვედით ახლა ცენტრში. დუომოზე ეს არის კათედრალი. ხელმარჯვნივ, აი. რა ლამაზია ნახეთ. ასო ფოტო გადაიღე შორიდან. გადავიღე ფოტოს ხო. დედაჩემს ფოტოები უფრო ადარდებს ვიდრე ახლა YouTube ვიდეო. ესე. აი ამ კუთხიდან გადაიღე ესე. ნაგავი ასწორებს. მეგობრებო, მე ჩემი ბარგი ბარხანი დავდივარ რა თქმა უნდა. ვიყიდეთ წიგნი. აი ეს წიგნი. ინგლისურად არის. და წესით და რიგით თუ მოვასწარეთ და იქნება შესაძლებლობა ტბაზე წავიდეთ, ესე ტრადიცია, რა თქმა უნდა, Call Me By Your Name-ის ფანდომმა უნდა შევასრულოთ. წავედით კათედრალი, ულამაზესი. ეს ტერიტორიაც წესით უკვე გეცნობათ, როგორიც არის. წავედით. დედაჩემი ხო არ გავხადო იუთუბერი. გინდა იუთუბერობა? არა, კარგი. ხალხი დადის, ისა რა ქვია, ველოსიპედებით, სულ აქ ერთ მანქანა, ვერ ჩამოვიდეს პრინციპში მანქანა აქ ხარ შეიძლება, მაგრამ დუომოს გარეთაც სულ ველოსიპედები არის ძირითადად. ცოტა ფულიანი ვინც არის, ელექტროველოსიპედები ხდება და გეგონება მოტოციკლებით მოდიან, მაგრამ ნუ ესე არის რა. მეგობრებო, ეს არის საინფორმაციო ცენტრი, სადაც შეგიძლიათ მოხვიდეთ. მე როგორც ნახე TikTok-ზე დიდი რეკომენდაცია გაუწია ყველამ, იმიტომ რომ გაძლებენ რუკას, სადაც არის დახატული და დაწერილი ზუსტად ადგილები, სადაც უნდა წახვიდეთ და მოინახულოთ ფილმიდან.
და მოდი ვნახოთ ახლა რა დაგხვდება შიგნით. ასევე შეგიძლიათ აქ რომ გიდიც აიყვანოთ, მაგრამ იმდენად პატარა საყვარელი ქალაქი არის და იმდენად აი პატარა ცენტრია, რომ ჩემი აზრით გიდი არ გჭირდებათ, შენ თვითონაც გააგნებ ჩვეულება თუ ინტერნეტი და რუკა გაქვთ. სკამები და მაგიდა, რომელზეც ოლივერი და ელიო ისხდნენ და ჩანაწერის გაკეთება შეგიძლია. და აქეთ ეს ველოსიპედები. მოკლედ მეგობრებო, ახლა მოვიდი საინფორმაციო ცენტრში და სრულიად უფასოდ მომცეს ეს პოსტკარდები. ასევე მომცეს აი ეს რუკა, რომელზეც საუბრობდი. აი ესე არის შიგნით ნახატული ყველაფერი და ამიხსნა ზუსტად აი ესენი დასახელებები, სადაც უნდა წავიდეთ და მოვინახულოთ ადგილები. გაძლევენ ასევე ფურცელს, რომელზეც არის მისამართები და ფასები ველოსიპედების, იყიდება სუვენირები. აი ესეთი ისინი არის, მისაკრავები, მაისურები. აი ეს რუკა კიდე, თორ აწერია და აი ესენი კიდევ. აი პოსტკარდები და ერთი ამბები და ძალიან უკვე მაყოფილი ვარ, ისეთ საყვარლობა არის აქაურობა. ხო. აი იქ არის ველოსიპედი. ეს არის ის ორიგინალი, ორი ცნობილი ველოსიპედი. ვიპაროთ. გავაყოლოთ ხელს. და ეს არის მან შეგიძლია ჩანაწერი დატოვო. ვითომ? კი, არის. ოპა, მოვედი. აჰა, ესე იგი, აქ ყოფილა. ნახე რამდენსა აქვს ჩაწერილი, შეხედე. შეხედე რამდენსა აქვს ჩაწერილი. მთელი გვერდი შეგიძლია დაამასნა. ქართულიც დავტოვოთ, ხო? დავტოვოთ ქართულიც, თუმცა ამას ახლა მე მივახატავ რაღაცებს და ისე დავტოვოთ. აქ ახლა ფოტოებსაც, ვიდეოებსაც გადავიღებ და დაგიბრუნდებით უკვე სხვა ლოკაციებიდან. მოვედით ცნობილ კართან, რომელიც არის ულამაზესი და აი მართლა როგორი შეგრძნება არის იცის TikTok-ზე რომ სკროლავ და რო ხდება ედიტები და რაღაცეები, რომ ყველა არის მოსული აქ და ქართული წარწერა დამასტრის მოსულა თურმე უკვე ვინ დაასწრებდა ქართულზე ხა მოდი აქეთ გამოვატრიალ არ ყოფილა პირველი ქართველი მეგობრებო რომელიც აქ მოვიდა ხო და ასე მოკლედ იმედი არ დავათვალიერებ ახლა ამათ კიდე არ შემოხვდა რაღაცაში მიყვიყოს ქართული ისა წარწერა ხო და თუ გაქვთ მარკერი შეგიძლიათ რომ მოხვიდეთ რაღაცები მიაწეროთ აი ნახეთ სად არიან აწვდენილები შეხედე ადგილი რო აღარ რჩებოდა და call me by your name წერია ეს ძალიან კარგია, ეს შეგრძნება.